რა არის ის, რითიც ყველაზე მეტად ამაყობ საკუთარ თავში? დავიბადე საქართველოში. ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა. ეგ ჩემზე დამოკიდებული არ იყო, სად დავიბადე, თუმცა მაინც უკვე ჩემი თვისება არის და ჩემი იდენტობის ნაწილია. და ძალიან ვამაყობ მაგით, რომ საქართველოში დავიბადე. და ხანდახან ახალგაზრდებს ამ ქვეყანაში იმის გამო, რომ რაღაცები არ გამოგვდის, რაღაცებში ხელს გვიშლიან, უფრო მეტად ბევრ რაღაცაში. გვინდა ხოლმე, რომ წავიდეთ შორს, გავიქცეთ. რაც გავაკეთე. მაგრამ აქ ვარ. დაუბრუნდი და მივხვდი, რომ სინამდვილეში რაც უფრო შორს მივდივარ, საერთოდაც ვერ მივდივარ შორს. პირიქით, უფრო უახლოვდები ჩემ ქვეყანას და ჩემ იდენტობას. და ძალიან მომწონს ეგ, რომ რაღაც მაქვს შიგნით. შეიძლება ეს ასე, არ ვიცი, მხედრული ასოებით არ იყოს დაწერილი, რომ აი მე ვარ ქართველი ან რაღაც ეგეთი, მაგრამ რაღაც არის შიგნით. თან კულტურაც, თან ისტორიაც, თან სიყვარულიც, თან კულინარიაც, არ ვიცი, ყველაფერი ერთად. რაც გაგრძნობინებს იმას, რომ სახლში ხარ. ალბათ ეს კითხვა უფრო მეტად თვისებაზე იყო, თუმცა დიდად სხვა თვისებებს ვერ გამოვარჩე.